მოგესალმებით, მეგობრებო, როგორც ვთქვით, მე ვარ Crazy Mate, დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ. მეგობრებო, ისევ და ისევ. Clash Royale, იმედია მოგეწონებათ. რა ვიცი, გამოხატეთ თქვენი მოსაზრებები, უნდა გავხსნათ Super Magical Chest, მეგობრებო, Super Magical Chest. დიდი სიამოვნება იქნება მის გახსნა, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად ამოდის, ნუ ეს ჩესტები გავხსნათ, ჩაულებები სამეთ. არის პრობლემა. და როგორც ვთქვით, კიდე მინდა შეგახსენოთ, რომ შევიძინე მწვანე ფონი. და ჩამოვა მიკროფონის მალე და უფრო მაგარ ვიდეოებს დავდებ, რა თქმა უნდა, შეგამეგობრებო. ნუ ესენია. რა თქმა უნდა, ხარაფერი არ ამოვა, დაველოდოთ და ეს ყველაფერი გავხსნა და შემდეგ გავხსნით Super Magical Chest, სადაც ველოდებით, რა თქმა უნდა, ლეგენდას, მეგობრებო, ლეგენდა. ნუ ეს Free Chest-ები გავხსნათ, მეგობრებო. ნუ ეს 87 გოლდი ჩოვლები, ZP 10, რაკეტა 2. და მოჩა. Ну ეხა, რა ვიცი, golden chest-ზე 81 გოლდი, ჯემი 2. ეს Royal Gigant-ი 5. Armstrong-ი 2. Wizard 6. Nike 26. Ну მოდით, აი, მოსაცხოს მე და მოდით გავხსნათ ხა Super Magical Chest-ი მეგობრებო. 366 გოლდი, Ice Baby-ს 19. ZP 414 შვენიერია, Battle Rami 64 აქვს, რა თქმა უნდა, მოშკეტერი 73, კლონი 10 და მირორი 13, რა თქმა უნდა, ლეგენდარია, იმიტომ რომ დაგვრჩა ეპიკი კარდი და გაივარდი, მეგობრებო. ანუ ცუდი არ არის, რა თქმა უნდა, არამოგივიდა ეს ჩვენი ლავა საზღარდა არც სპარკი, რომელიც არ გიყვარს, კარგია ძალიან და რა ვიცი, მედია კაი ლეგენდარი გამოვა, თუ მომეწონა, რა თქმა უნდა, ჩავსვავ ჩემ სტრატეგიაში. ნუ როგორც ხედავთ, აი ახლა გაჩვენეთ რა ლეგენდარები ყავს სულ მე. ვაი, ეს ერთი გავიარდი და დავალაგოთ, მოდით მეგობრებო, ჩვენი ლეგენდარები ჩვენს დექსზე. ეს პარკი, მეგობრებო, შემდეგი არის ლავა, რომელიც ყავს მეორე ლეველზე. ეს ჩვენი ლოგი ვიზარდი ზევით არის და ეს ჩვენი ახალი კარდი 1 2 3 4 5 ლეგენდარი ყოს, მეგობრებო, ცუდი არ არის. რა ვიცი, იმედია ეს ვიდეო მოგეწონათ, იხალისეთ, რა თქმა უნდა, მოგეწონათ Super Magical Chest-ის გახსნა. წარმატება მინდა გისურვოთ, აბა თქვენიც რა თქმა უნდა გამოიწერეთ, ჯეო, მეგობრებო, ჩვენი არხი, აბა თქვენიც